მე მინდა ჩემი ერთი წუთი მიუძღვნა ძალიან კარგ ადამიანს და ძალიან ნიჭიერ კინორეჟისორს თემოცავას, რომელსაც ესაჭიროება სასწრაფო ოპერაცია. მე მინდა რომ გთხოვოთ ყველას, რომ კიდევ ერთხელ გავაღვიძო ჩვენში სიყვარული, სითბოს და მზრუნველობის გრძნობა და თუ თანხით არ შეგვიძლია, იქნებ რამენაირად ეს ინფორმაცია მაინც გავავრცელოთ. და კიდევ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ქართველ მხატვრებს, რომელმაც ქველმოქმედების სახით შემოგვწირეს ძალიან ლამაზი ნახატები და ადამიანებმა, რომელმაც მოგცეს ძალიან ბევრი საინტერესო ნივთი. Თუ დაგაინტერესებს ეს ნივთები, გაიყიდება და მთლიანი თანხა რაც შემოვა, გადაეცემა თემოს, რომელსაც ძალიან ჭირდება ეს თანხა. Და თქვენ შეგიძლიათ Facebook-ის გვერდი არსებობს ველმოქმედება, რომელსაც დაიდება თითოეული ნახატის ფოტო და ნივთის ფოტო და თუ მოგეწონებათ შეგიძლიათ შეიძინოთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ აბსოლუტურად აი ამ დახმარებისთვის და ერთად ვისამოვნოთ ქველმოქმედებით და ვაკეთოთ კარგი მოქმედება.